მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ტარო უფრო სწორად ჩვეულებრივი კლასიკური პოკერი, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელობა, ერთი თავისი და მეორე ტაროსიც, ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. მე მიყვარს კარტი, ჩვეულებრივი კლასიკური კარტი. Ეს იგი ხუთი დღის ინფორმაციაზე უნდა ვისაუბროთ. ხუთი დღის ინფორმაცია. უახლოვესი ხუთი დღის ინფორმაცია. რა მოდის ამ ხუთ დღეში, რა მოაქვს ამ ხუთ დღეს თქვენთვის, რა იქნება, როგორ იქნება. კარტი გაიშლება ხუთ პოზიციად და დავსვათ ასეთ შეკითხვებს. პირველი. Თქვენი მოლოდინი, რასაც ელოდებით აი ამ მომდევნო ხუთი დღიდან. Რას ელოდებით? Რასაც ელოდებით და როგორ ხედავს კარტი? Როგორ ხედავს ამ თქვენს მოლოდინს, ამ თქვენს ჩანაფიქრს აი ამ ხუთი დღიდან? Როგორ მიიღებთ და როგორ დგეხართ თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? Თქვენი მოლოდინი, მოკლედ. Პირველი. მეორე. Როგორ პალასაზე იმყოფებით? Ანუ თქვენი ბედი, რა გზასაც გადიხართ, რა ენერგეტიკული ველია ეს? Და ასე ვთქვათ, პალასა უფრო გავრცელებული სიტყვა და როგორ პალასაზე დგეხართ? Რამდენად იღბლიანია ეს პალასა? მესამე. ინერციით როგორი ბედი მოყვებათ წარსულიდან? ინერციით როგორი ბედი დაყვებათ წარსულიდან? ნახოთ აბა. მეოთხე. რა გზაზე დგახართ? და მეხუთე, სად მიდის ეს გზა და რასთან მიგიყვანთ? ნახოთ, აი ესე. ესე გამოიყურება და განახოთ კიდათ, აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი. თქვენი მოლოდინი, რასაც ელოდებით აი ამ უახლოვეს დღეებში, ხუთი დღის მანძილზე, თქვენი მოლოდინი. აქ ჩანს შეყვარებული მამაკაცი. მე არ ვიცი ახლა ეს ორივეს ქესისთვის გავშალოთ, ქალებისთვის და მამაკაცებისთვისაც. თუ მამაკაცი მიყურებს, ეს ხართ თქვენ, შეყვარებული მამაკაცი. ეს ხართ თქვენ. Და იცით როგორი ხართ, ძალიან მგრძნობიარე, იმპულსური, რომანტიული, მაგრამ არასტაბილური, ჩემო კარგო. Თუ ქალებისთვის ვისაუბრებ, მაშინ ქალბატონებო, ეს არის თქვენი რჩეული, ასეთივე რომანტიული, იმპულსური, წყნარი, მშვიდი, სასიამოვნო ურთიერთობაში. მეორე. ეს არის თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი, თქვენ ფიქრობთ აი ამ პიროვნებაზე. მოდით ნახოთ ახლა ამ პიროვნებიდან რას ელოდებით. მამაკაცის შემთხვევაში, მამაკაცის მოლოდინი. მამაკაცი ელოდება უახლოვესი დღეებიდან რაღაც ფინანსურ რაღაც კეთილდღეობას, რაღაც ფინანსურ შემოსავალს ელოდება. რვიანის მონეტები, ეს არის მონეტები ძირითადად. და ქალების შემთხვევაში კი სავარაუდოდ ელოდებიან რომანტიულ ურთიერთობას აი ამ მამაკაცისგან. მეორე. Როგორ პალასაზე იმყოფებით? მეორე. მშვენიერი, მშვიდობიანი, პოზიტიური პალასაა ქალებისთვის. ქალებისთვის აქ ჩანს გამოიკვეთა რვიანის ხმლები, სიტუაცია, როცა არ იცით როგორ მოიქცეთ. ცოტა ნერვიულობთ, ცოტა ავადმყოფურად დგეხართ რაღაცა საკითხის მიმართ, ვაიმე როგორ იქნება, რანაირად იქნება, მივაღწევ თუ არა ამ ჩემს ჩანაფიქრს, ფიქრობთ ამაზე გინდათ, გულით, სულით, რომ რაღაცა მოვიდეს აი ამ ხუთ დღეში და ელოდებით. რაც შეეხება მამაკაცებისთვის, როგორ პალასაზე დგეხართ? მამაკაცებო, თქვენ ძალიან კარგ, წარმატებულ და შემოსავლიან პალასაზე დგეხართ, სხვათაშორის მინდა გითხრათ. ესე იგი, ქალები გამოდიან შეყვარებულები, მამაკაცები უფრო ფინანსებზე ფიქრობენ.
შემდეგ მესამე energiit rogo en inerciit rogori bedi moqvebat tsarsulidan unakhot aba rogori bedi moqvebat tsarsulidan inerciit nu es ari monetebis mefe tu khalebze visaubreb es ari mshvenieri arkani zlieri arkani khalbatoni რომელსაც უმართლებს ფინანსურად ან შეიძლება რომელიც ფიქრობს მამაკაცი რომელიც არის ფინანსურად ძლიერი ან ეს მამაკაცი ეხმარება ქალბატონს ან შეიძლება მამაკაცისგან კონდეს რაღაცა გზახსნილი სამსახურში ყოველ შემთხვევაში ეს ასოცირდება უფრო ფინანსებთან მონეტებია მონეტები რა შეეხება მამაკაცებს როგორ გიმართლებთ არა როგორ გიმართლებთ არა ეს იყო Inerciit rogori bedi moqvebat tsarsulidan. Inerciit rogori bedi moqvebat tsarsulidan. Icit ra ari tsarsuli, arts iseti daushat bedinieri ar khoniat. Nakhot aba kidev risi tkma sheuzlia. Dagavshirebule upro shekhvedrebtan, dagavshirebule upro urtiertobastan. Da, ai urtiertobis gamotstileba chota didat ar khiblavt tsarsulidan da ar gindat masze fikri. Shvidianis guli, shvidianis tasebi, sheliba itkos imet gatsrueba khondat tken mamakatsebo tsarsulshi siqvarutan dakavshirebit, romantiul urtiertobasan dakavshirebit. Ai ameton ar gindat tsarsulze fikri. Inerciit moqvebat diakhats, inerciit modis ekhlats da ekhla tken tskhovrebashi ai ase seriozulat aravin arari. Თქვენი პარტნიორი მყავს მხედველობაში, თქვენ უფრო გადართული ხართ ფინანსებზე და საქმიანობაზე, კარიერულ საქმიანობაზე. მეოთხე, რა გზაზე დგეხართ? ნახოთ, რა გზაზე დგეხართ? რა გზაზე დგეხართ ქალბატონებისთვის? მოწადინებული ხართ და მონდომებული ხართ შეხვედრისკენ? ორიანი, ორის არკანია. ორი არის შეხვედრა. Შეხვედრა კი ბატონო საუბარი აქ ჩანს უფრო საქმიანი საუბარი რომ არ შევეხოთ პირად ურთიერთობას ეს სულ ცალკია რაღაცა გელოდებათ აი ამ ხუთ დღეში უახლოეს ხუთ დღეში ფინანსებთან დაკავშირებით საუბარი გელოდებათ აბა ვნახოთ როგორი ხასიათის იქნება ეს საუბარი ხუთიანის ხუთიანის კვერთხები რაღაცის გარკვევა, ფინანსური საკითხების გარკვევა. აი თითქოს რაღაცა თქვენი წილის რამდენი გეკუთვნით, აი რაღაცა რაღაც ასეთი საკითხის გარკვევა არის. რამდენი გეკუთვნით, რამდენს მოგცემენ და ასე შემდეგ. რა შეეხება მამაკაცებს, აბა ვნახოთ მამაკაცებისთვის როგორი პასუხია. მამაკაცებისთვის 4-იანის ხმლები ჩანს. 4-იანის ხმლები მამაკაცები. მოსაუნელ აი ამ 4-5 დღეში საუბარია საუბარი გაქვთ თქვენ ესე იგი ძირითადად სულ მონეტებზე და საქმიანობაზე საუბრობთ და აი აქ ჩანს უფრო საუბარი შეხვედრა და იცით რა არის ეს საკითხი თქვენთვის არის ერთ-ერთი საფიქრალი დღეს პრიორიტეტული და საფიქრალი იხარჯებით იცით რაღაც ენერგიებს ხარჯავთ აი ამაზე იმიტომ რომ ეს არის ძალიან ბუნებრივი, რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. და მეხუთე ვნახოთ აბა. მეხუთე არის სად მიდის ეს გზა და რასთან მიგიყვანთ, რა გზაზედაც გეხართ თქვენ ეხლა. რაზედ გეხართ? მოკლედ ძალიან ბევრი მონეტები ამოვიდა, ძალიან ბევრი საქმე ამოვიდა. საქმიანობა და ბიზნესი და კარიერა და ასე შემდეგ ქალბატონებისთვის სად მიდის თქვენი გზა 9-იანის მონეტები ჩანს აქ 9-იანის მონეტები ამოვიდა აქ შანსი გაქვთ რომ რაღაცა მოიგოთ რაღაცა დიდი მოგება შეიძლება ლატარიაში შეიძლება რაღაც უძრავი ქონების ყიდვა დაბალ ფასში ყველაფერი რაც მოიაზრება მოგებასთან შეიძლება რაღაცა იყიდოთ და დაბალ ფასში იყიდოთ და ბევრი მოგება დაგჭირთ. ისმით, აი რაღაც ამდაგვარი. კიდევ გეუბნებით შეიძლება ლატარიაშიც მოიგოთ. ქალბატონებისთვის, აბა მამაკაცებისთვის.
მამაკაცებისთვის. მამაკაცებისთვის ჩანს როგორც სტაბილური კმაყოფილება ფინანსებთან დაკავშირებით. Კარგად მიდის საქმე, ოთხიანის კვერთხებია, კარგად მიდის ძალიან საქმე, ჰარმონიზირებულად, სტაბილურად. Და პერსპექტივაა კიდევ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, თუ რამდენად განავითარებთ სიტუაციას. Da, აქ ჩვენ ესე იგი რაზე ვსაუბრობთ. Ხო, ხუთი დღის ინფორმაცია რა იქნება და როგორ იქნება. Ეხლა შევხედოთ ჩვენ პირად ურთიერთობას შევხედოთ. Კონკრეტულად პირად ურთიერთობას. Ხუთ დღეში ვინ წელოდება ხუთ დღეს. Ხუთი დღიდან რაღაც ცვლილებებს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ცვლილებებს. Მისი ნაბიჯები. Მისი დაინტერესება, მისი ფიქრი. Მისი ფიქრი ქალბატონებისთვის უახლოვეს ხუთ დღეში რასაპირებს პიროვნება? Რასაპირებს პიროვნება? Საღამოს გზა ჩანს, აბა ვნახოთ საღამოს გზაზე რას იზავს ახლა ეს პიროვნება. Შეიძლება მოვიდეს. Აბა ვნახოთ საღამოს გზაზე გამოჩდით თქვენ. Ქალბატონი შეიძლება ქორწინებაში ნამყოფი ან დაოჯახებული, მაგრამ უბრალოდ ოჯახში არ არის დალაგებული სიტუაცია. Აბა ვნახოთ საღამოს გზაზე. საღამოს გზაზე ჩანს ვალეტი, ოღონდაც ვალეტის ყვავი ჩანს. Სავარაუდოდ ეს პიროვნება, რომ დაგპირდებათ მოვალო, შეიძლება გაგაცბილოთ, იმიტომ რომ ამოვიდა აქ ვალეტის ყვავის სახით. ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს ამ პიროვნების გულში რა ხდება. Მე ვარ თქვენს მხარეს და მინდა რომ კარგი ინფორმაცია ამოვიყვანო, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ტაროს პროგრამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Რა არკანებიც ამოდის, ის პროგრამა შედგება და იმ პროგრამამ უნდა იმუშაოს ამ ურთიერთობაში. Ვნახოთ პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. Პიროვნება, სერიოზული პიროვნება ჩანს, კომპეტენტური, საქმიანი და ნუ მთელი ეს გაშლა ჩანდა, რომ პიროვნება იყო მარტო საქმით დაკავებული და მონეტებით. Საღამოს გზა ჩანს ისევ და ისევ, ოღონდაც სხვა დასტაში და მისი ფიქრები თქვენს მიმართ ნახოთ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. თქვენ ამოხვედით მის გულში, როგორც სერიოზული ქალი, სერიოზული ქალი და განვითარებადი ურთიერთობა ჩანს. Სამიანის კვერთხები, პიროვნება, რომელიც აი რაღაც ესეთი თავშეკავებულ სიტუაციაშია. ძალიან, ძალიან ახლოს არ მოდის, ან უჭირავს თავი, უნდა თქვენთან მოსვლა, უნდა თქვენთან სიახლოვე, მაგრამ ვითომ არ უნდა. რაღაც თავს იკავს, აი სტოიკებს იჭერს რაღაცა ესეთი. ნახოთ მისი სურვილი რამდენად სურს თქვენთან ურთიერთობა. Ჯერ ერთი ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტული, როგორც თავიდან ბოლომდე აქამდე რაც ვილაპარაკე, პრიორიტეტი არის ფული. ამ პიროვნების ჯერ ფული და მერე ქალი. თქვენ მის ცხოვრებაში რა ადგილი გიჭირავთ? ხო, ამ პიროვნების რაღაცა პრობლემა მოვიდა, ოჯახური პრობლემა. აი როგორც იქნა, თქვენ ამოხვედით, აი აქ. Romantiuli sa siqvarulo gza. Imtom amovida ramnejermi, ai gza, gza. Sagamos gza. Nakhet tken orni sagamos gzaze. Ar uprosurat es ukve dghis gza, magram zogadat sagamos gza amodioda ak. Dghis gzaze tkeni gaseirneba, romantiuli gaseirneba tkeni shekhvedra. Aba vnakhot tkeni ai am shekhvedris რამდენად რომანტიულ ხასიათზე იქნებით თავიდან ბოლომდე. Რამე ცვლილება ხომ არ მოხდება ურთიერთობაში? Რამე ცვლილება ხომ არ მოხდება თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ პიროვნება ძალიან სერიოზული, ძალიან კარგი. Რა კარგია? Ნახეთ ისევ ეს ამოვიდა, თქვენ ერთად ყოფნა, როგორ უნდა თქვენთან ყოფნა? Romantiuli urtiertoba, როგორ უყარხართ? Ძალიან უყარხართ. Იცით რა, თუ ეს პიროვნება მაგალითად მაინც და მაინც ყურადღებას არ გაქცევთ, არ ეჭვიანოთ, იმიტომ რომ
am პიროვნებისთვის მნიშვნელოვანი არის დღეს ბიზნესი, საქმიანობა. Თქვენზე რომ გადმოერთოს, მაშინ უნდა დაუზარალდეს საქმე. Ამიტომ აი გაგებით მოეკიდეთ რა. Გაგებით მოეკიდეთ მის ამ საქმიანობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ადამიანს გაუფუძდება საქმე. Თქვენთვისაც არ არის კარგი და მისთვისაც. Აი ნახეთ, აი ესეთი ორი არგანი ამოვიდა, თქვენ ორნი. Ანუ აქ ჩანს, ესე იგი, ხუთი დღის ინფორმაცია რა იქნება და როგორ იქნება. Აი საბოლოო სახე მივიღეთ თქვენ ორნი რომანტიკული ურთიერთობებით და რომანტიკული გასეირნებით. Უფრო წვრილად, უფრო გავცობილად ინფორმაციას მიიღებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Აი ესეთი ფორმატი მეტი საშუალებას არ მაძლევს, იმიტომ რომ ეს არის ჯერ ერთი საჯარო გაშლა. Da, garantia da, garantia sa-ți verviți levirom, auțilibat, astfel de bat, cuenta mi marteba și. Ugați ravat ca să orebi stros, ce am omivat de mobiluri. Mă cred, asta e informația, mă uit, ce mă cargebo. Ședga Erdgvari, Ședga Erdgvari, programa, tkventvis, ta șegitiliat, ta scrinut, ta șeinahot, a ispironeva, ვინც იდგება თქვენს გვერდით. Უახლოვესი 5 დღის ინფორმაცია და არა მარტო 5 დღის. Შეიძლება ეს ინფორმაცია გაგრძელდეს არა მარტო 5 დღე, არამედ მერე და მერე და თქვენი მეგზური გახდეს ეს პიროვნება ცხოვრებაში. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენს წინაშე იყო Taro წითელი და შავი ბრილიანტები და აგრეთვე ჩვეულებრივი პოკერის კლასიკური ტარო, რომელიც მე ძალიან მიყვარს და თქვენს გიყვართ. თქვენს გიყვართ, ვიცი. Და ეს გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის საპასუხოდ. Ეს მადლიერება თქვენთვისაც ძალიან კარგია, ტაროსთვისაც, ჩემთვისაც და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის კიდევ. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო. Personalurat aros cartis gașla, vi s-ați mogă surăba ce ghețile da mire cu dami mesiciot, dau cu atrosat, dat cu întuis gașalot, dar rom. Cu însă aveți ce ghețuepse. Cu însă aveți ce ghețuepse. Cu înive ceartul obit. Ce aveți ghețuebit, ce aveți ziebit, da mi virept pasuheps. Azet nairat cu înicnebit gaptele bulianu și iara rebuli. Și dacă se ne ducem să telefonis numărul 599, 597, 383, bine urmăb, 599, 597, 383. Da mi reke, da mi mesiget, da o tkva dro sati, da tkven tu izgavșalot taro, tkven sa veșe gitrebse. Minda gisulot jamteloba, bedinireba, kargat opna, da ak srule budut, ai es informația, es programa, tkven am 5 დღის manzilze. Didi mădlubă, ce mă cargăbă, mi-a găsurat ceamtelubă, bedinirebă, cargăt opna, da, orm hrivisi, orm lida, i se opeli, ca vitrogorț, tkvenzgul, zgai hartebă. Mă mă vă și pădrande.